მაშასე რეკლამის შემდეგ ჩვენ პირდაპირ ეთერში ბრუნდებით და დიალოგის შემდეგი ნაწილი სტუმარია. პარტია თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი გიორგი მოსიაშვილი. მოგესალმებით ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვრჩებით და გადაცემის სრულობის დროს თქვენთვის საინტერესო შეკითხვები შეგიძლია დაგვირეკოთ სტუდიაში ტელეფონის ნომერზე 27 61 60. ბატონო გიორგი, მოდით გამოვეხმაუროთ ჩვენი გადაცემის პირველ თემას. თქვენი შეფასებით, რამდენად სწორად სამართლიანად მიმდინარეობს ობს სტიკი დაზარალებულებისთვის კომპენსაციების დარიგების პროცესი? პირველ რიგში მოგესალმებით ქალ ბატონ ნატო, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. რაც შეეხება თქვენს კითხვას, აი ამ სტიქიასთან დაკავშირებით, სტიქიური უბედურებასთან, უბედურების დახმარებასთან დაკავშირებით, შემიძლია ერთმნიშვნელოვნად თქვა ის, რომ ეს პროცესი არის ძალიან კარგი. ეს არის ის პროცესი, როდესაც, არ ვიცი, ხელისუფლების ერთ-ერთი წარმომადგენელის ერთ-ერთმა ფონდმა ქართულ გადაწყვიტა, რომ მოსახლეობას დახმარებოდა. მეორეა, თუ როგორ მიმდინარეობს ეს დახმარება და თუ რამდენად თქვათ ეფექტურად და რამდენად მიზნობრივად მიდის ეს დახმარება. ამასთან დაკავშირებით მე შემიძლია გითხრათ ერთი რამ, რომ მაგალითად ნამდვილად ვიცი, რომ რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ ძალიან დიდი შრომა ჩადო, ასევე მუნიციპალიტეტის გამგეობებმა, მათ შორის რა თქმა უნდა თელავის მუნიციპალიტეტმაც, მაგრამ ფიქრობ მაინც და ვთვლი, რომ სრულყოფილად, ანუ უფრო უკეთესად შეიძლებოდა რომ გაკეთებულიყო ეს და დარღვევებს ხედავთ კონკრეტულად? დარღვევები შეიძლება ხე ესე როგორც დარღვევა არ იყოს, მაგრამ მე გეტყვით, მე მაგალითად რო ყოფილიყავი აი ამ გადაწყვეტილების მიმღები პირი, ასე ვთქვათ, მე პირველ რიგში გავაკეთებდი იმას, რომ მოსახლეობას განუმარტავდი. თუ მაგალითად კვადრატულ მეტრზე, თუ არ ვიცი 1100-ზე რაოდენობის თანხას მიიღებდა კონკრეტული, ვთქვათ, კულტურების მიხედვით, ხო? მაგალითად, არ ვიცი, ვენახი, აი ვთქვათ, რქაწითელში რამეს მიიღებდა. გაურკვევლობა, ეს არის ყველაფერი, მე ვფიქრობ, აი ქართულ ბანკის, თუ ბანკი თქო, ქართულ ჯგუფის PR მენეჯერის, ასე ვთქვათ, ცოტა ჩავარდა, იმიტომ რომ შეიძლებოდა, ხო, რეგიონული ნაკლები ინფორმირებულობა მოსახლეობის. მოსახლეობა მე რომ ხვდება ქუჩაში, ყველა მაჩერებს და მეკითხება, აი არ ვიცი, თელავში ცხოვრობ, მაქვს 400 ისა კვადრატული მეტრი ეზო, რა დახმარებას მიიღებ? არ ვიცი, ვისარგებლებ თქვენი შემთხვევით? მე წინა კვირას ქონდა დებატები სხვათაშორის რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილესთან, ბატონ შერგელაშვილთან, გურჯაანის ტელევიზიაში იყო ეს დებატები. მანამდე მქონდა მე შეხვედრა მასთან და რა ვიცი, ხა დეტალურად ამ საკითხებს გავიარე და დებატიც ქონდა აი ამასთან დაკავშირებით. და მე შემიძლია გითხრათ, რომ მაყურებელიც ინფორმირებული იყოს, მაგალითად თელავის მოსახლეობაზე, თელავში ვინ ცხოვრობს, საკარმიდამო ეზოს მიხედვით გადაეხდება, ვთქვათ, 1 ჰექტარზე 10000 ლარი. Ну, შესაბამისად, თქვათ, თუ კი აქვს 400 კვადრატი, მას მიეცება დაახლოებით 400 ლარის ოდენობის. ეს არის გამოყვანილი საშუალო სხვადასხვა, თქვათ, შეიძლება სუთხილი კონდეს და იქ ცოტა მეტი მოსავალი მოგდიოდეს, ანუ აშლი კონდეს ცოტა ნაკლები, მაგრამ აღებულია საშუალო მონაცემები. მინდა გითხრათ ასევე, რომ აღებულია 6 პარამეტრით იზომება ეს ფართობით, თქვათ, კულტურებით და თქვათ, სტიქიის სხვადასხვა ანუ პროცენტული დაზიანებით. მაგრამ კიდევ გავიმეორებ იმას, რომ მე ვფიქრობ, რომ აი ინფორმირებულობა, რომელიც შეიძლება და მოსახლეობისთვის თქვათ, უფრო უკეთესად მიეწვდინათ, ამ საკითხში ცოტა ჩავარდნა, ასე ვთქვათ. ბანო გიორგი, დღეს თელავში გამართა საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვა, რომელსაც დღეს პირველად არ დაესწრო საპარლამენტო ოპოზიცია. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ხმაური ამ განხილვების დროს საქართველოს რეგიონებში ქართული ოცნების მიერა ორგანიზებული. ამ შეხვედრას თქვენც ესწრებოდით, რამდენად იზიარებთ ამ მოსაზრებებს და თქვენ რა დამოკიდებულება გაქვთ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით? რამდენად აუცილებელია, რომ ეს ცვლილებები განხორციელდეს? საქმე ეხება პრეზიდენტის უფლებების შეზღუდვას და აგრეთვე პარლამენტის ქუთაისიდან თბილისში გადმოტანას. და მართლაც არის თუ არა ეს ხმაური, რაც თან სდევს ყოველთვის ამ შეხვედრებს, თუნდაც ბოლო შეხვედრა გაუხსენოთ შიდა ქართლში ქართული ოცნების აქტივისტების მიერ ორგანიზებული, და რამდენად სწორი ნაბიჯი გადადგა ნაციონალურმა მოძრაობამ, პარლამენტარებმა უფრო კონკრეტულად, როცა გადაწყვიტეს, რომ არ მიეღოთ მონაწილეობა ამ განხილვებში. თქვენ კითხვაზე პასუხს დავიწყებ, აი ბოლოდან, ასე ვთქვათ, მე ვთვლი და ვფიქრობ, რომ ეს არის შეცდომა ჯერ ერთი როგორც პოლიტიკური ორგანიზაციისთვის და მერე იმ ორგანიზაციისთვის, რომლის ვთქვათ, პოლიტიკური პარტია ოპოზიციის სახით არის პარლამენტში წარმოდგენილი და რომელიც, არ ვიცი, ბოიკოტს უცხადებს, მგზავს განხილვებს. ესე
ერთი მიდგომით რო ყოფილი ყავით, ხო? მაშინ მაგალითად მე არც ერთ თქვათ მაშინდელ განხილვებს, როდესაც ნაციონალური თავრობა იყო ხელისუფლებაში, ნაციონალური პარტია წარმოადგენდა უმრავლესობას, თქვათ მე პირადად, თქვათ გიორგი მოსიაშვილი პოლიტიკური შეხედულებებიდან გამომდინარე არ უნდა მისულიყავით. თუმცა თქვენთვის კვერცხები არ დაუშენიათ. კვერცხები არ დაუშენიათ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ჩემთვის პოლიტიკური პარტიის ორგანიზაცია დაურბევიათ, ხო? ჩემ თქვათ, ჩემი პარტიის წევრი დააკავეს და იყო ხოლმე თქვათ ზეწოლები და შანტაჟები, მაგრამ მიუხედავად ამისა მე ვაგრძელებდი მაინც ასე თქვათ შეძლების დაგვარად კონსტრუქციულ ფორმებში ურთიერთობას და თქვათ ასეთი განხილვებზე დასწრებას. ეხლა ძირითადად კითხვას რაც შეეხება თქვენსაც, რამდენად ეფექტურია, რამდენად კარგია აი ეს პროცედურა, მინდა გითხრათ, რომ ეს არ დაწყებულა ეხა, ეს დაწყებულია დიდი ხანი. თქვენ ისეთ რომ დემეტრაშვილი, როდესაც კონსტიტუციის აი ამ პროექტს, რომელიც ეხა ჩვენ გვაქვს და რომელიც ამოქმედდება, თქვა 2013 წლის ბოლოს, როდესაც საპრეზიდენტო არჩევნები იქნება, მანამდეც იყო მგზავსი განხილვები და თქვა აი ამ განხილვების პერიოდში ვიღებდით ჩვენს მონაწილეობას და საზოგადოების სხვა დანარჩენი წევრებს. ჩემი შენიშვნა მაგალითად დღეს მე ეს უთხარით, თქვენ ისეთ რომ ეხა მაგალითად აი ამ ინიციატივების ავტორს ბატონ ხმალაძესთან, ვახტან ხმალაძესთან ახლო ურთიერთობა მაქვს და მე წლების განმავლობაში ჩვენ თანამშრომლობთ პრაქტიკულად. გქონია სხვადასხვა სამუშაო შეხვედრები და არ ვიცი, მაშინაც გქონია შენიშვნები, ეხლაც მაქვს. დღევანდელი ჩემი შენიშვნა არის ის, რომ მაგალითად როდესაც საუბრობთ, რომ ეს არის ძალიან კარგი, რომ მოსახლეობის ჩართულობა იზრდება, როდესაც საუბრობთ, რომ სახალხო განხილვა ეს არის კარგი თემა, მინდა ვთქვა, რომ მხოლოდ აი ესეთი განხილვებით თქვათ იმ აზრს, რომელიც რიგითი აი თელავლები მაგალითად არ ვიცი ნებისმიერი სოფლიდან ვერ მივაწვდენთ ხმას. მე ვფიქრობ, რომ საჭიროა, არ ვიცი, პოლიტიკური პარტიების, არასამთავრობო ორგანიზაციებისგან ინტერაქციული ჯგუფი შექმნა, აი ამ ჯგუფში იყოს წარმოდგენილი თითოეული ადამიანი და აი ამ ჯგუფმა, თქვათ სამუშაო ჯგუფმა, ხმათა უმრავლესობით თუ არ ვიცი ეს ტექნიკური საკითხი, რაღაც პირობებით მიიღონ გადაწყვეტილება. იმიტომ რომ ჩვენ არ უნდა მივიღოთ, რასაც ვიღებდით თქვათ ნაციონალური ხელისუფლების პირობებში, როდესაც ერთი პოლიტიკური პარტია რაღაც გადაწყვეტვა და მე ჩამოვიდა და თქვენიც რომ ჩამოდიოდნენ იგივე დარბაზში, რა დარბაზშიც დღეს ჰქონდა შეხვედრა, ჩამოდიოდნენ, გვესაუბრებოდნენ, მიდიოდნენ და არ ვიცი, კრება არჩევოდა მხიარული. თქვენი პოზიცია მაინტერესებს, უნდა იყოს საპრეზიდენტო მმართველობა, საპარლამენტო მმართველობა, უნდა შეეზღუდოს თუ არა უფლებები პრეზიდენტს და სად უნდა იყოს პარლამენტი, თუ შეიძლება სატელეფონო ზარე შემდეგ უპასუხოთ ამ შეკითხვას, მანამდე მივესალმები ტელემაყურებელს, რომელიც პირდაპირ ეთერში აქვს, ხოდასვა შეკითხვა. მოგესალმები და გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. მოგესალმებით, მოგესალმებით თქვენს სტუმარს. ეს რაღაც მაინტერესებს. მე მქონდა ესეთი ვითარება გენაცვალი. ჭერი გადამიხადა, ჩემი სახსრებით მითხეს კომისია იყო, გავაკეთე ყველაფერი, მითხეს ესე არაფერი დახმარება, ერთი აი დროა რუსმანიც კი არჩიფერი არაფერი არ მოუციათ. ვიყავ დღეს გამგეობაში და პასუხი ვერ მიიღე. თუ შეიძლება მაგაზე გავწვასო, მეგუთის კომპენსაცია თუ არა. მადლობთ სამწუხაროდ, ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი აღარ არის დღეს ჩვენთან, ბატონი დავით ნაპირელი. ბატონო გიორგი, თქვენ რამდენად კომპეტენტური ხართ? იახ, ზოგადად ზოგადად ჩემზე ხარ, რა თქმა უნდა, მე აღმასრულებელ ხელისუფლებაში არა ვარ, მაგრამ შემიძლია გავცე პასუხი და უთხრა, რომ თუ კი აქვს მას მაგალითად ვიდეო ან აუდიო მასალა იმის, თუ როგორ იყო დაზიანებული და მან შეაკეთა, გააკეთა, არ ვიცი, იყიდა ეს თქვა საშენი მასალები და რაღაც, შეუძლია ამასთან დაკავშირებით მიმართოს გამგეობას განცხადები და დაურთას თქვა ეს ფოტო მასალა თუ ვიდეო მასალა და აჩვენოს თქვა და დაწეროს განცხადება გამგებლის სახელზე, არ ვიცი, გნებავთ ქართულ ჯგუფის სახელზე და შემდეგ რეაგირება რა იქნება, არ ვიცი, ამას უკვე გადაწყვეტავს ქართულ ჯგუფი. რაც შეეხება ჩემს შეკითხვას. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, დღევანდელ მაგალითად საკონსტიტუციო განხილვაზე თელავში წარმოდგენილი იყო ორი ძირითადი ცვლილება, რომელსაც უახლოეს პერიოდში გეგმავს პარლამენტი. ეს ეხება ერთი პარლამენტის გადმოტანას ქუთაისიდან დაბრუნებას უპროსწორედ თბილისში და მეორე ეხება პრეზიდენტის უფლებამოსილების შეკვეცას. ამასთან დაკავშირებით, პირველთან დაკავშირებით, შემიძლია ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად განვაცხადო ის, რომ ნამდვილად პარლამენტი, არ ვიცი, უნდა იყოს ჩემი შეხედულებით იქ, სადაც არის მთავრობა და ვთქვათ, არ შეიძლება ესე, რომ მთავრობაა თბილისში და მაგალითად პარლამენტი არის ქუთაისში, ხო? მაგალითად საპარლამენტო დივანს აღმასრულებელი ხელისუფლების უწევს, ვთქვათ, რაღაც თემებზე თბილისში მთავრობასთან საუბარი
შემდეგ 3 საათის მანძილი აქვს სავალი, წინდა უკან უნდა იაროს და კიდეც ნებისმიერი, არ ვიცი, ფრაქციას მაგალითად მინისტრო დაიბაროს, უნდა ჩაიყვანოს თბილისიდან ქუთაისში, მერე უკან დაბრუნდეს და ეს ფიქრობ იყო სააკაშვილის ასე ვთქვათ ახირება იმასთან დაკავშირებით, რომ არ ვიცი, ქუთაისში და სხვათა შორის ჰქონდათ ესეთი განმარტება, რომ თითქოს და ამით ხელს უწყობენ დეცენტრალიზაციას, რაც არის ტყუილი, დეცენტრალიზაცია არის უფრო სხვა. დასავლეთ საქართველოს უფრო აქტიურად ჩართვას პოლიტიკურ პროცესებში. არ ვიცი, ხა მე მაგალითად ჩვენ პოლიტიკურ ორგანიზაციას წარმოადგენლობა ყავს ქუთაისში და რომ ველაპარაკე მაგალითად ჩემ მეგობარს გოგიწულაია რეგიონის ორგანიზაციის თავმჯდომარე და გუშინ მქონდა საუბარი რომ რა შემატამეთკი პარლამენტმა და რამე მეთქი შეიცვალა და კი როგორ არ შეიცვალა ბაზარში ფასები შეიცვალაო ანუ ბაზარში ფასებმა აიწია ეხა 100 ადამიანი ვთქვათ იქ არ ვიცი ტექნიკური პერსონალი რომელიც პარლამენტში მუშაობს 100 ადამიანს ეხლა სამსახურს დაკარგავს თბილისში და 100 კაცი ადამიანი ქუთაისში სამსახურში შოვის ეს არ გონია დეცენტრალიზაცია იყოს დეცენტრალიზაცია კიდევ მეორე პარისო და უფრო სხვა რამ ეს არის თვითმართველობის ასე ვთქვათ გაძლიერება ხო რეალური თვითმართველობის მიღება და ეს ყველაფერი ემსახურებოდა პიარს მასე რომ ავიღოთ თუკი ამ შემთხვევაში ხდება დეცენტრალიზაცია მოდი ესე გავაკეთოთ თელავში არ ვიცი შინაგან საქმეთა სამინისტრო გავხსნათ გურჯაანში გავხსნათ სოფლის მეურნეობის სამინისტრო არ ვიცი ხობში გაიხსნას კიდე ჯანდაცვის სამინისტრო და ახლა ეს თუ ხელ შეუწყოს მაგრამ რა შეიძლება პრეზიდენტის უფლებების შეკვეცას პრეზიდენტის უფლებების შეკვეცასთან დაკავშირებით კი მე მქონდა შენიშვნები ამასთან დაკავშირებით პირველი შენიშვნა არის ის რომ მაგალითად აი ამ რედაქციაში იწერება ესეთი რაღაც, რომ თქვა პრეზიდენტს თუ ჰქონდა უფლება ზოგ შემთხვევაში შეკვეცილი აქვს, ზოგ შემთხვევაში გაზრდილია. აი იყო მაგალითად, რომ არჩევნებიდან 6 თვის განმავლობაში პრეზიდენტს არ აქვს უფლება, რომ დაითხოვოს პარლამენტი და არჩევნებამდე, თქვა საპარლამენტო არჩევნებამდე 6 თვით ადრე არ შეუძლია თქვა დაითხოვოს პარლამენტი. დღეს უკვე უბრალოდ დღეს კი აი ამ პროექტის თანახმად, თქვა პრეზიდენტს აქვს უფლება ნებისმიერ დროს დაითხოვოს. იქ არის მითითებული ესეთი რაღაც, რომ დაითხოვოს იმ შემთხვევაში თუკი პარლამენტი უკვე არ გამოხატავს მოსახლეობის აზრს. მე არ ვიცი ხა მოსახლეობის აზრის გამოხატვა რაში გულისხმება ეს. როგორ უნდა გავიგოთ, რომ პარლამენტი აღარ გამოხატავს მოსახლეობის ნებას, ხო? ან ვინ უნდა შეაფასოს? ან ვინ უნდა შეაფასოს? ძალიან საინტერესო მან და არის საკითხი, რომ როგორ შეიძლება შეფასდეს, თქვათ, გამოხატავს თუ არ გამოხატავს. ამასთან დაკავშირებით ხა თქვათ, იყო რომ პრეზიდენტს მაგალითად აღარ ექნება რაღაცა მთელი რიგი უფლება მოსილებები შეკვეცილი აქვს, იქ არის დიდი ჩამონათვალი და არის კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, როდესაც აქ არ იყო განხილვა ამ მუხში არადევს, მაგრამ ზოგადად ამაზე მიდის მუშაობა, რომ მაგალითად პრეზიდენტი არა ხალხის მიერ უნდა იყოს საერთოდ. დიახ, პარლამენტის ეს ამაზეც მინდოდა თქვენი. მოდის მეკითხა აზრი, მით უმეტეს როცა საუბარი იყო იმის შესახებ, რომ მუდამ მოხდეს გუბერნატორების, გამგებლების და მერების არჩევა. და ამ განცხადებების შემდეგ კეთება განცხადება, რომ პრეზიდენტიც აღარ უნდა ავირჩიოთ პირდაპირი წესით და შესაძლებელია, რომ პრეზიდენტი აირჩიოს პარლამენტმა. ანუ რამდენად დემოკრატიულია ეს პროცესი, თუ მართლაც ასე წარიმართება ყველაფერი. ისრა, ესეთი მოდელები არსებობს წმინდა რესპუბლიკური, თქვათ, წმინდა საპარლამენტო მოდელზე გადასული ქვეყნების მაგალითებზე, მაგალითად ევროპაში არსებობს, რომ პარლამენტი ირჩევს პრეზიდენტს, მაგრამ მე ვფიქრობ, დემოკრატიის ხარისხით ჩვენ ევროპასთან ახლა ძალიან შორს ავართ და ვფიქრობ, რომ უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ანგარიშვალდებულება ექნებოდა პრეზიდენტს, ვთქვათ, ამორჩეულთა, როდესაც ის იქნებოდა პირდაპირი წესით არჩეული. უყურეთ რას ვიღებ, ვთქვათ, პარლამენტში მოვიდა და თქვენ დღევანდელი პარლამენტი იცით, რომ მე ხა რაღაც ძალიან მუქფერებში არ მინდა თქვა, მაგრამ ეს პარლამენტი სრულად არ გამოხატავს თქვა საქართველოს მოსახლეობის, საქართველოს ამორჩევლის ნებას, იმიტომ რომ ეს საპარლამენტო არჩევნები იყო რეფერენდუმის სახის. ან ხო თქვა იმ ხელისუფლებას რა ხელისუფლებას ყავდა, ან არა და მის ხალხმა მხარი დაუჭირა თქვა ბიძინა ივანიშვილს და მივიღეთ ეს პარლამენტი. დღეს რო საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს, ალბათ დამეთანხმებით თქვენს მაყურებელს დამეთანხმება, რომ შეიძლება ნაციონალურ მოძრაობას გაუჭირდეს იმ რომ ბარიერიც ვერ გადალახოს. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ დღეისათვის ცოტა ნაადრევია, აი ესე არაპირდაპირი წესით პრეზიდენტის არჩევა, თან მით უფრო მაშინ, როდესაც მაგალითად პრეზიდენტს ჩვენ ვიძახით, რომ პრეზიდენტი იქნება არბიტრის როლში, ხო? თუ შეიქმნა რაღაც კრიზისი, ვთქვათ, მთავრობას და პარლამენტს შორის, აი ამ კრიზისის დასარეგულირებლად და როდესაც კრიზის ჩვენ ვიძახით და ვეძახით არბიტრს, არბიტრის უნდა ჰქონდეს მეტი ლეგიტიმაცია. ლეგიტიმაცია იზრდება როდის? მაშინ, როდესაც პირდაპირ არ ხარ ხალხთან დაკავშირებული. დღეს სხვათა შორის ბატონ ხმალაძესთან მქონდა ამასთან საუბარი და
მან თქვა რომ ეს უფრო შეიძლება ამან უფრო შეიძლება წარმოშოს შოს ესეთი ფაქტი რომ აი თქვათ პარლამენტი იძახის მე ამირჩიეს პრეზიდენტი იძახის რომ მე ხალხის არჩეული ვარ და მოხდეს იქ რაღაც გაუგებრობა მე ვფიქრობ რომ პირიქით იქნება როდესაც არ ექნება ის უფლება მოსილება პრეზიდენტს რას თქვათ გააჩნია დღეს მაგრამ ექნება ლეგიტიმურობა იქიდან გამომდინარე რომ იქნება ის ხალხისგან არჩეული ფიქრობდა თვლი რომ ეს უფრო ამ შემთხვევაში უფრო შეასრულებს არბიტრის როლს. ბანო გიორგი, რაც შეეხება არჩევნების შემდეგ საქართველოს თვითმმართველობებში გავითარებულ მოვლენებს, რამდენად დემოკრატიულია ეს პროცესები და აქ მომდა ვისაუბროთ საჯარო სამსახურებიდან ადამიანების დათხოვნის ფაქტების შესახებ. ძალიან კარგი კითხვაა და ძალიან ასე ვთქვათ წავე კითხვა დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე და ჩვენ ვიცით და ხედავთ რომ მაგალითად თელავის მაგალითზე ასე ვთქვათ სამსახურები დატოვეს რიგმა თანამშრომლებმა და ეს რიცხვი არის დიდი. მაგალითად ნაციონალური მოძრაობის დროს ხლა რაც სიმართლეა სინათლეა ესეთი რამ არ მომხდარა და ნუ არ ვიცი ხა შეიძლება მაშინაც ეს არისო ჯანსაღი პროცესი იმიტომ რომ თქვათ იყო მოქალაქე და კავშირში და უცბად გახდა ნაციონალური მოძრაობის წევრი და დარჩენ სამსახურებში და ბევრი ვიცი რომ გააგზავნეს. მაგრამ დღეს რაც ხდება ამასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ რომ ეს ბუნებრივი პროცესებია რაღაც დოზით ბუნებრივი პროცესებია როდესაც ხელისუფლება იცვლება რაღაც დონეზე ხდება ხომ ეს მაგრამ მასშტაბები არის თუმცა ნაციონალური წარმომადგენლები აცხადებენ რომ ესაც ინსპირირებულია ქართული ოცნების მასშტაბი აი მაგას ვიძახი მასშტაბები არის ცოტა შემაშფოთებელი იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ერთ დღისი თქვა ყველა ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულს ანუ აი გამგებლებს რომ ეძახით სოფლის გამგებლებს ყველას ერთ და იგივე დღეს მოუნდეს თქვა სამსახურიდან წასვლა დაწერონ განცხადება და წავიდნენ მეცაც გეტყვით მე მაგალითად ხა იცით თქვენ რომ აქტიურ პოლიტიკაში ვარ რეგიონის დონეზე ყოველ შემთხვევაში ჩართული წლებია ეს უკვე გრძელდება და ვარ იქ სადაც ვარ და ასე თქვათ ვიცნობ გუბერნიის აპარატში გუბერნატორის აპარატში გამგებლის აპარატში მომუშავე პერსონალებს ასე თქვათ ადამიანებს რომლებიც იქ მუშაობენ და მე ვიცი მაგალითად დღესაც რომ აი გამგეობაში ერთი ჩემი ძალიან ახლობელი ოჯახის ჩემი ახლობლის მოკლედ ნათესავი რა მნიშვნელობა აქვს მუშაობს გუბერნიაში ერთ-ერთ თანამდებობაზე ვიცი გამოირჩევა წესიერებით გამოირჩევა არ ვიცი პატიოსნებით გამოირჩევა საქმისთვის ძალიან კეთილი დამოკიდებულებით და ვფიქრობ რომ არ ვიცი გინდაც იყოს ეს არ უნდა გაგრძელდეს ის რომ თქვა ეხა შენ იყავი ნაციონალურ მოძრაობაში არ ვიცი მთავარ სპეციალისტად მუშაობ და რახამ ეხა ნაციონალურ მოძრაობა იყო ხელისუფლებაში და ეხლა ქართული ოცნება უნდა წახვიდე მე ვთვლი რომ მაინც ეს დინამიკა არ შენარჩუნდება ბუნებრივია კიდევ ვიძახი რომ ვიღაც წავა და ძალიან კარგია ის რომ თქვა საკანონმდებლო ცვლილებები არსებობს რომელიც სხვათა შორის შევიდა აი ახლა 2013 წლის 1 იანვრიდან ყველა საჯარო მოხელე რომელსაც აქვს სურვილი რომ იმუშაოს ნებისმიერ სამსახურში მან უნდა ასე ვთქვათ კონკურსის წესით უნდა შეეჯას ეს ადრე იყო არასავალდებულო ეხა გახდა სავალდებულო და ვფიქრობ რომ ყველა არ ვიცი კონკურსები ჩატარდება და ამ კონკურსის შედეგად იმედი მაქვს აქვე ვიტოვებ იმედს რომ ეს კონკურსის ჟიური ასე ვთქვათ იქნება ობიექტური. ბანო გიორგი, დღეს საინფორმაციო საშუალებების ყველაზე აქტუალური და განხილვადი თემებია ყოფილი მაღალჩინოსნების დაკავების ფაქტები, რასაც ნაციონალური მოძრაობა პოლიტიკურ დევნად აფასებს. როგორია თქვენი შეფასება? ამასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ რომ ხა პირადად მაგალითად ჩემ შემთხვევაში ყოფილა ხო ჩემ ორგანიზაციის წინაშე და რამდენად რეალურია რომ ამ ფონზე შედგეს კოჰაბიტაციის პროცესი? კოჰაბიტაცია ხა ძალიან მოდაშია ბოლო პერიოდია მე გეტყვით კოჰაბიტაციის პირდაპირ თანაცხოვრება ცოტა ძნელია თანაცხოვრება ისეთ ვთქვათ ადამიანთან თუ ჯგუფთან ადამიანთან რომლებსაც აქვთ ასე ვთქვათ კრიმინალური დანაშაულები ხო ჩადენილი ეხლა ჩვენ კარგად ვიცით მოდი ისე ვთქვათ ხა არ ვიტყვი მე უდანაშაულობის პრეზუმციას არ დავარგო მაგრამ ვიტყვი რომ ხა არ ვიცი მე მაგალითად ჩინაგანი რწმენა მეუბნება რომ ბაჩო ახალაია მაგალითად ის ციხეში რაც ხდებოდა ვთქვათ აღარ გავიმეორებ ვთქვათ რაც ხდებოდა მოსახლეობა მიცის არიცოდა ეს ბაჩო ახალაია ხო ან გნებოთ შინაგან საქმეთა მინისტრმა არიცოდა არ ვიცი ეხლა კუდი და სოდი რასაც ახორციელებდა განსაკუთრებით ეს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი ვერ დავიჯერებ რომ თოფურიძე მაგალითად რომელიც სხვათაშორის ზებნაშია ეს ამბები არიცოდა ხო აგერ თელავში მაგალითად წინანდალში ბიზნესმენი იყო რომელიც პირდაპირ დააყაჩაღეს ასე ვთქვათ მივიდნენ ავტომობილები აყიდინეს ფული წაართვეს და კიდე სხვა უბედურებებს აკეთებდნენ და ესეთ შემთხვევაში მე ვფიქრობ სამართლიანობის აღდგენაა ზუსტად ის რომ მოხდა ესეთი დანაშაული არ აქვს მნიშვნელობა რომელი ხელისუფლების პირობებში მოხდა, მან უნდა აგოს პასუხი. ამასთან დაკავშირებით მე ასე ვთქვათ, ჩემი პოზიცია იქნება ის, რომ სამართლიანობის აღდგენის მიზნით დამნაშავე უნდა დაისაჯოს. შეიძლება შემდეგ მოხდეს შეწყალება ან შერბილება, მაგრამ დამნაშავე უნდა დაისაჯოს.
და ბოლო შეკითხვა, ბატონო გიორგი, როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენ შეიძლება დაიძაბოს მდგომარეობა ორ ძალას შორის, გულისხმობ ქართულ ოცნებას და ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და სადამდე შეიძლება მივიდეს ეს დაძაბულობა? არ არის გამორიცხული, საერთაშორისო დღეს აი შეხვედრაზე. ვითომეტეს იმ აქციების ფონზე რაც ხდება. დღეს მაგალითად შეხვედრაზე ქონდა საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ არის შეიძლება ეს ისეთ ადამიანს ქონდეს მისიას ასანთი, რომლის ასანთის ანთებამ შეიძლება გამოიწვიოს რაღაცა კატასტროფული ჩვენთვის საქართველოსთვის თქვა სიტუაცია, მაგრამ ამასთან დაკავშირებით მე გეტყვით ახლა. ყველაზე ცუდი რა უნდა გააკეთოს ნაციონალურმა პარტიამ. თქვა ის არის წარმოდგენილი უმცირესობაში და თქვა მისი პრეზიდენტი მთავარსარდალი, რომელიც არის სოფლიოში პრეცედენტი არ არის, მთავარსარდალი ოპოზიციაში იყოს, მთავარსარდალმა თქვა დაითხოვა პარლამენტი, 2 აპრილის შემდეგ უკვე აქვს მაგის უფლებამოსილება რა. მეორე არჩევნები ჩატარდა და რა იქნება? იქნება ის, რომ 5%-იან ბარიერს ვერ გადარახოს ნაციონალურ მოძრაობა და მინდა გითხრათ, ეს შეიძლება პრეზიდენტს მოუდეს თავში, თორე დანარჩენი პარლამენტარები ხო ვინც არის ნაციონალურ მოძრაობიდან მერწმუნეთ, რომ ესეთი თქვა სურვილები არ უჩნდებათ, რომ ხელახალი საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს. შეიძლება რაღაც პატარ-პატარა გართულებები იყოს, შეიძლება რაღაც პატარ-პატარა პროვოკაციებს შეეცადონ და მინდა გითხრათ პრეზიდენტის ასე თქვა ამაზრზენი გამოსვლა ეს იყო ევროსაბჭოს ტრიბუნაზე, სადაც არ ვიცი პირდაპირ ქართველი ერი დაგვადანაშაულა იმაში, რომ თურმე ერი როგორც წერია ეს დემოკრატიული რაღაც პროცესებს თქვა სხვა პროცესებისგან ვერ ვარჩევთ. პირდაპირ განაცხადა მან ტრიბუნიდა, რომ არ ვიციო ეს რა ხალხი და ეს რა ხელისუფლება აერჩია ქართულმა ხალხმა. ეს ჩემთვის კიდევ ერთი შეურაცხყოფელი სიტყვა იყო და კიდევ ერთხელ დაადასტურა პრეზიდენტმა თავისი თქვა დამოკიდებულება ქართული ხალხის მიმართ. კარგით, ბატონო გიორგი, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. იმედია კვლავ გესტუმრები. ჩვენი სტუმარი იყო პარტია თავისუფალი საქართველოს კახეთის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონი გიორგი მოსიაშვილი. გემშვიდობებით, არ ვემშვიდობებით ტელემაყურებლებს. რა კითხვები დაუგროვდათ ჩვენს ტელემაყურებლებს სასულიერო პირების მიმართ? ამ კითხვებს გადაცემის დასკვნით ნაწილში მამა მიქაელი უპასუხებს. დაგველოდეთ ჩვენ ეთერში რეკლამის შემდეგ ბრუნდებით.